Ვინ არის გიორგი კვირიკაშვილი? პრემიერ-მინისტრობის 58 წლის კანდიდატი, ორ სამინისტროს ხელმძღვანელობდა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. კვირიკაშვილი 3 წლის განმავლობაში ეკონომიკის მინისტრი იყო. 2015 წლის 1 სექტემბრიდან კი საერთაშორისო ასპარეზზე გაიცნეს, როგორც საქართველოს პირველი დიპლომატი. პოლიტიკაში გიორგი კვირიკაშვილი კერძო სექტორიდან 1999 წელს მოვიდა. კვირიკაშვილის გზას კი თამარ ციკლაურმა გადაავლო თვალი. წლის 29 ნოემბერი ეს სწორედ ის დღეა, როდესაც ვილნიუსში აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიზე პირველად გაჟღერდა შალახო და მაშინდელმა ეკონომიკის მინისტრმა ამ კომპოზიციის ფონზე ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების პარაფირებისას ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას ხელი მოაწერა. ვილნიუსში დაკრული შალახოდან 2 წელი გავიდა. უკვე 2 წელში კი 18 დეკემბერს ვიზა ლიბერალიზაციის შესახებ ევროკომისიის ანგარიშს გიორგი კვირიკაშვილი საგარეო საქმეთა მინისტრის რანგში შეხვდა. ძალიან სასიხარულოა, რომ საქართველოს მიერ გატარებული რეფორმები მიჩნეული იქნა ძალიან წარმატებულად. უამრავ სფეროში საქართველო მიჩნეული იქნა სანდო პარტნიორად ევროპისათვის იმ კუთხით, რომ საქართველოს მოქალაქეებს ეხსნებათ გზა თავისუფალი გადაადგილებისათვის შენგენის ზონაში. ვიზა ლიბერალიზაციის ანგარიშიდან ზუსტად ერთი კვირა გავიდა და კვირიკაშვილი ახლა უკვე პრემიერ-მინისტრობის კანდიდატია. ბოლო 3 წლის განმავლობაში სამსახურის მისამართს ის მესამედ შეიცვლის. 2015 წლის 1 სექტემბრიდან გიორგი კვირიკაშვილი ჭანტურიას ქუჩის ნაცვლად, სადაც ეკონომიკის სამინისტროა განთავსებული, სხვადასხვა ქვეყნის დელეგაციებს ჩიტაძის ქუჩის 4 ნომერში საგარეო საქმეთა სამინისტროში მასპინძლობდა. რამდენიმე დღეში კი საქმიანობა სინგოროყვა შუჩში, მთავრობის ადმინისტრაციაში გააგრძელებს, იქ სადაც სულ მცირე კვირაში ერთხელ მთავრობის ხდომებს ესწრებოდა. გიორგი კვირიკაშვილმა საგარეო საქმეთა მინისტრის რანგში რამდენიმე მნიშვნელოვანი ვიზიტი განახორციელა. მონაწილეობა მიიღო რამდენიმე საერთაშორისო კონფერენციასა და ასამბლეაში. მოხდება 10%-ის ოდენობით და ძალიან შეღავათიან სესს მიიღებს. სანამ გიორგი კვირიკაშვილ საერთაშორისო ასპარეზზე გაიცნობდნენ როგორც საქართველოს პირველ დიპლომატს, მანამდე იყო 2012 წლის ოქტომბერი, როცა ეკონომიკის მინისტრად დასახელდა. ძალიან საინტერესო პიროვნება, ძალიან წესიერი კაცია და ძალიან კარგი პროფესიონალია. დიდხანს ვიჩევდით და მე მგონი ძალიან კარგი არჩევანი გავაკეთეთ. მაქსიმალურად ვეცდებით, რომ თავი შევიკავოთ სტუნებისაგან, ჩავერიოთ კერძო სექტორის ფუნქციონირებაში იმაზე მეტად, ვიდრე საჭიროა. ასევე ეკონომიკური გუნდის მაქსიმალური კოორდინაცია და ვფიქრობ, ესეც ძალიან ადვილად მიღწევადია. გიორგი კვირიკაშვილმა ეკონომიკის სამინისტრო ოფიციალურად 2012 წლის 25 ოქტომბერს ჩაიბარა, მაშინ როდესაც პარლამენტმა მთავრობის ახალ შემადგენლობას ნდობა გამოუცხადა. საქართველოს მთავრობის შემადგენლობას და სამთავრობო პროგრამას პარლამენტმა ნდობა გამოუცხადა. თუმცა კვირიკაშვილის პოლიტიკური ცხოვრება 1999 წლიდან იწყება. მაშინ როდესაც ის მოქალაქეთა კავშირის სიით საქართველოს პარლამენტის წევრი გახდა. მალევე მან თანამოაზრეებთან ერთად ჯერ ფრაქცია, შემდეგ კი პარტია ახალი მემარჯვენეები დააფუძნა. შემდეგ იყო ისევ დაბრუნება კერძო სექტორში. მინისტრად დანიშნამდე ის ბანკ ქართუს გენერალური დირექტორი იყო. ეკონომიკის მინისტრობიდან მეორე დაწყებულ პოლიტიკურ საქმიანობას პარლამენტის მიერ ნდობის გამოცხადების შემთხვევაში ახლა ის პრემიერ-მინისტრის რანგში გააგრძელებს.